და ეხა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ ბელორუსიას, სადაც საფეხბურთო ჩემპიონატი არ შეჩერებულა. ბელორუსია არის ერთადერთი მთელს კონტინენტზე, სადაც ტურნირები, სპორტული ღონისძიებები მიმდინარეობს და როგორც ამბობენ მაყურებლების თანხლებით, ასე რომ ჩვენ ქართველი ფეხბურთელი ლაშა შინდაგორიძე თამაშობს სოლიგორსკის შახტიორში და საინტერესოა მისგან შევიტყოთ რა ვითარებაა ამ დროისთვის ქვეყანაში. მაყურებელი რატომ ესწრება? ეს ძალიან საინტერესო არის, რატომ გრძელდება ტურნირი და რატომ დადის ხალხი სტადიონებზე. მოკლედ, დილამშვიდობის ლაშა, თუ გესმის ჩვენი ხმა. კი, გამარჯობა, დილამშვიდობის, მოგესალმებით. დილამშვიდობის. პირველ რიგში გვაინტერესებს როგორ ხარ შენ და შემდეგ უკვე მოგვიყევი რა ხდება ქვეყანაში, იგრძნობა თუ არა რომ არსებობს საფრთხე კორონავირუსიდან გამომდინარე. ჯერჯერობით, რა ვიცი, კარგად ვარ. აი, ხალხიც მაგიტო დადის თამაშებზე, რომ არ იგრძნობა არანაირად, პანიკა არ არის, ხალხი ჩვეულებრივად დადის ქუჩაშიც და იგივე ხდება თამაშზეც. ჩვეულებრივი სიტუაცია იმის და მიუხედავად, როგორც ვიცი, რამოდენიმე ადამიანი არის დაავადებული ამ ვირუსით, ქვეყანაში, ქალაქში, რა ვიცი, ჩვეულებრივი სიტუაცია. ნახე, გუშინელი მონაცემებით ბელორუსიაში 81 ადამიანი არის დაინფიცირებული და 22 გამოჯანმრთელებული. პრინციპში ეს ისეთი ციფრია, რომ რეალურად იწვევს ხოლმე, ხო, მინიმუმ დაძაბულობას. თქვენ ყოველდღიურად ვარჯიშობთ, ჩვეულებრივი ტურნირი დაიწყო პირველი ტურის შემდეგ. იგრძნობა თუ არა თქვენთან აი უშუალოდ ვარჯიშის დროს გამკაცრებული არის თუ არა უსაფრთხოების ნორმები და ვთქვათ, ეს თან მიმდინარე რეკომენდაციებს ვიცავთ თუ არა? გარკვეულ ზომებს ვიცავთ, მაგრამ ჩვეულებრივი სიტუაციაა თითქმის როგორც აქამდე. ველოდებით შემდეგ თამაშს, ლემზადებით თამაშისთვის. სხვა გუნდებშიც როგორც ვიცი, იგივე სიტუაციაა. არა მარტო ჩვენთან, ჩვეულებრივად სამსახურებშიც მუშაობენ, ანუ არ გაჩერებ. მაღაზიები ზღია, სკოლებიც. კი, კი, ყველაფერი, ანუ მაღაზიაშიც რაც გინდა იყიდი, ანუ ჩვეულებრივი სიტუაციაა. და ეხლა რომ ესმის, ეხლა უსმენ თქვენ საინფორმაციოს, რა ხდება სოფლიოში და ან ცოტა რთულია, მაგრამ ჩემ საქმეს ვაკეთებ, ვალდებული ვარ. რა თქმა უნდა. Ну, გასაგებია. თვითონ აი ფეხბურთელებში როგორი განწყობაა, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენ გუნდში რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენლები ხართ, ხო, შეკრებილი შენ და გეგა საქართველოსთან და ასე შემდეგ, აი თქვენი შიდა სამზარეულოში არის განხილვის თემა ეს ყოველ დღე? კი, კი, აი როგორც მაგალითად მე ჩემ ოჯახის წევრებს ვესაუბრები და მეგობრებს, ისინც ეგრე არიან. იყო ეხლა რამოდენიმე დღე დასვენება გქონდა, უნდოდათ წასვლა სახლში, მაგრამ ვერ წავიდნენ. შეზღუდვების გამო ალბათ, ხო? კი, კი, შეზღუდვების გამო და ანუ ეს უცხოელები უფრო ცოტა სხვანაირად ფიქრობთ, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანაში სხვა სიტუაცია არ იგრძნობა. და ანუ ადგილობრივებსაც განწყობაზე არ ეტყობათ, ხო, რაღაცა ვირუსზე დანარჩენ სოფლიოში? არა, არა, ეს ყველაფერი ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ ან თვითონ ქვეყანაში არ იგრძნობა და ყველა აგრძელებს ცხოვრებას შოულ რეჟიმში. ლაშა, ვიტებსკის ფეხბურთელის დანიელ ჩალოვის ინტერვიუს წავაწყდით, მოკლედ, როდესაც ემზადებოდი ჩვენთან დიალოგისთვის. ის ამბობს, რომ ქვეყნის პრეზიდენტმა გვირჩიაო, რომ მივიღოთ არაკი და ტრადიციული აბანო იცავ აი ამ მითითებს. მეც მოусმინე მაგას, არ ვიცავ რა თქმა უნდა მე მაგას არჩევნებში. მაგრამ მოусმინე, რომ ანუ ყოველდილით 50 გრამი არაკი დალიეთო და მუშავეთო, ანუ ზედაპირებელი არაკი დარჩა და ზედაპირების გასაპრიალებელი არაკი დარჩა, რომ მე ვერ შეგვაშინებსო კორონავირუსი. ვაიმე, ეგ თუ მართალია. სხვადასხვა ირანულმა მედიამ გაავრცელა გუშინ ინფორმაცია, რომ ის ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ ირანში, რომ ალკოჰოლით ბრჭყალებში ემკურნალათ ვირუსისთვის, 200 ადამიანი დაიღუპაო. ეგ ხო, ზედოზირებით, ალკოჰოლის ზედოზირებით. კარგი, მოკლედ გავიგეთ, ხო, ნუ ეხა ჩვენ მაინც მოდი მედიცინის ტრადიციულ ვიდრეს ხელში ჩავისხათ ალკოჰოლი, ხო? ხო, ტრადიციულ ხერხებს მიუმართოთ და დაუჯეროთ გასაზგონებიან. ლაშა, კაი, გავიგეთ რა ხდება ბელორუსიაში, ძალიან საინტერესო არის ზოგადად ეს ვითარება ერთი, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ასევე რა ხდება ბელორუსიაში, როგორი განწყობა მოგეხსენებათ 26-ში ჩვენ უნდა გვეთამაშა ერთა ლიგის ნახევარფინალი, ეს მატჩი გადაიდო და როგორი განწყობა თვლიან თუ არა რომ ისინი ჩვენთან დაპირისპირებაში არიან ფავორიტები?
იციან რომ საქართველოს კაი ნაკრები ყავს, კაი ფეხბურთელები ყავს, მაგრამ ფიქრობდნენ რომ თანაბარი შანსები აქვთ, დიდი შანსი ჰქონდათ გასულის, როგორც ჩვენ ქართველები ვემზადებოდით ამ თამაშისთვის მთელი საქართველო, აი იგივე სიტუაცია იყო აქაც, მთელი ბელარუსია ამ თამაშს ელოდებოდა და სხვათა შორის როგორც ჩვენ ამათაც დიდი იმედი ჰქონდათ რომ მოხვდებოდნენ ევროპის ჩემპიონატზე. კარგი, როგორც ფეხბურთელი, შენი მოსაზრება გვითხარი ამ მატჩთან დაკავშირებით და დაგემშვიდობებით. ჩემი აზრით, ჩვენ გვყავს უკეთესი ნაკრები, შეგვილია ევროპის ჩემპიონატზე გასვლა, მაგრამ ეს ერთი თამაშია, ყველასთან შეიძლება მოიგო ამ დამარცხდე და მე იმედი მაქვს ამ თამაშს ჩვენ მოვიგებთ და წარმატებას ვუსურვებ ჩვენ ნაკრებს, როცა გამართება ეს თამაში. წარმატებები რა თქმა უნდა და ჯანმრთელობა ესე სიტუაცია რომ ვერ ვეტყვით ჩვენს რესპონდენტს რომ დარჩი სახში და მოკლედ მოუფრთხილდი თავს აუცილებლად. მოკლედ ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში, ჩვენი ინტერესის სფერო ეხა ბელორუსიაში ხარ შენ და გეგადია სამიზე, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ორივე მათგანი სოლიგორსკი შახტიორში თამაშობს. წარმატებებს გისურვებთ ჯანმრთელობაში და ჩემპიონატში და მადლობა რომ დაგვითმე დრო. იმედია ყველაფერი მალე დალაგდება. ჯანმრთელობას გისურვებთ. კარგად გაზრდებოდეთ. კარგად. მოკლედ აი ესეთი ვითარება არის ბელორუსიაში, ესე მოსასპენდა ძალიან კარგი. შვიდი და იმედი დავიტოვოთ რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეს მონაცემები რაც შენ ახლა ხო გუშინდელი მონაცემები არის 82 ადამიანი, 81 ადამიანი დაინფიცირებული და 22 გამოჯანმრთელებული. იმედია რომ ეს ინფორმაციები არის არ არის ასე ვთქვათ შელამაზებული და ოფიციალური ინფორმაცია, ოფიციალური მონაცემები იმედია ემთხვევა რეალურ მონაცემებს და მოკლედ წარმატებები რა თქმა უნდა ყველა აქ არ არსებობს უკვე ჩვენი ანი სპეციანი ყველა ერთმანეთთან უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ამ ბევრი წერს სხვათა შორის ამაზე რომ დღეს ისეთი გამოწვევა ამ სოფლიოში რომ არ არსებობს უკვე არაფერი გარდა იმისა რომ სამწუხარო დასია.